მოგესალმებით მეგობრებო, წინა ეპიზოდში როგორც იცით არ ვლაპარაკობდი რადგან სულ დამავიწყდა რომ ხმა ჩავერთო, რომ ხმა გადაიღო ჩემი OBS, თუ იცით OBS-ი არის ვიდეოს რითითაც ვიღებ, ამიტომაც თუ უყურებთ, მაშინ არ თქვათ რატომ არ გადაიღე ხვით, ისა ესა. მოკლედ, წინა ეპიზოდში ჩვენ ვცადეთ რომ გაგვეკეთა ნედერ პორტალი, როგორც ხედავთ, Iron ხმალი და Iron pickaxe, ფუ რა Iron, Diamond ხმალი და Diamond pickaxe დავკრაფტეთ და დღეს უნდა გავალამაზოთ ჩვენი სახლი. ამიტომაც არ დაგავიწყდეთ, რომ ბოლომდე უყუროთ ვიდეოს და ნახოთ როგორ წავა. მოკლედ წავიდეთ ხე დავჭერთ. არ გავიწყდეთ რომ დაასაბსქრაიბოთ და დაალაიქოთ, რადგან თუ მეტი ლაიქი მექნება და საბსქრაიბი, მაშინ უფრო მეტი და კარგ ვიდეოს გადავიღებ. ეხლა ჩვენ ავიღოთ ხეები და მერე სახლი გავალამაზოთ. წინა ეპიზოდში ცუ გავნახეთ ჩვენ და თუ ღამით სკელეტონი შეგვხვდება, უნდა მოვკლათ და ცუ გამოვათვენიეროთ. ვაშა, კომენტარებში დაწერეთ რა დავარქვა ჩემ ძაღლს, რომ ეყოლება. რომ სხვა ძაღლებისგან არ აგვერიოს. მოკლედ, დღეს უნდა გავალამაზოთ ჩვენი ვიდეო და ვცადოთ რომ მოვათვენიეროთ ძაღლი. შეიძლება ჩვენც მოვათვენიეროთ, როგორც სადელი გვჭირდება და არ გამოტოვოთ ასეთი მომენტი. თქვენ ხო იცით რომ უნდა დაასაბსქრაიბოთ და დაალაიქოთ, თორე ისე ვიდეოებს აღარ გადავიღებ. მართლა. ხო, ამიტომაც უყურეთ. ეს ქეივი არ გვინდა და ხო. ჩვენ გვჭირდება ბევრი ხე და ბევრი პიკექსი. თან სახლის უნდა გავადიდოთ, რაღაცეები გავაკეთოთ, სენდიც ავიღოთ, რომ ფანჯრები გავაკეთოთ, რაღაცეები და ასე შემდეგ. მოკლედ არ გამოტოვოთ არც ერთი ნაწილი. კარგი, ცოტა ხე გვაქვს. ძაღლი სადა გვყავს? ერთ ფურცელზე მეწერა, სადაა ფურცელი? კოორდინატები რომ მეწერა. აუ, სადაა ბიჭო? ხო, თუ არ იცით რატო ვიყავით AFK ხოლმე ვიდეოში, იმიტომ რომ კოორდინატები დავწერე რაღაცეებისთვის, ლავასთვის. და აგერ არის ჩვენი ცუგა! ეხლა ეს გვჭირდება რომ აგერ იყოს და სკელეტონი დაგვისპავნდეს. ხო და ძვლები გვჭირდება ბევრი, თორე ძმა რამდენი ვაჭამე წინა ეპიზოდში. მაგრამ მაინც არ მოთვენიერდა. ცუდი ძაღლი. კარგი, სახლთან წავედით და ესენიც დავთიშოთ, მოდი. აი ესე, დაით ესეთ გაიზარდეთ და მეტი ხეც მექნება. წავედით. ეს მეორე ცუგა შეიძლება, ხო, ეგ ეს მოვათვენიეროთ. ამიტომაც წავედით. ეხლა ჩვენ გვინდა ბევრი პიკექსი, თან ეს ლოუზე არის და ეს ჩვენი ფერმაც გავადიდეთ. ამათ მიწა უნდათ. კარგი, მიწას მერე დაგისვამთ გაჩუნდით. მე. გაიგეთ? მ მ მ მ მ მ ბ მ მ მ მ ბ. ხო, გაიგეთ ხო? წავედი. თან რაღაც სხვა ოთახებიც უნდა გავაკეთოთ. ამიტომაც ჯობია უყუროთ. ახლა ჩვენ გვინდა ეს, ეს. ესე ოთხი ცალი, აი ესე, აი ესე. აუ, ჩემი კარგი. ფუ. რამდენი სტოუნი დავკარგე? ბევრი. ბევრი არა მაქვს. კარგი, ახლა გავაგრძელოთ. აი ესე. მოკლედ მეგობრებო, მოდში. იმდენი ხანი გვაკეთე ის, ეხლა ვნახოთ. ეს თორჩები დასვე რომ მობები არ დასპაუნდნენ და იცით რა მომივიდა? ჩემო ძროხის და აუ დამავიწყდა ლაპარაკი. და შიპის ფერმაში დასპაუნდა კრიპერი და აფეთქდა ხო და მთლიანი ფერმა ამიფეთქა. მოკლედ რა ერთი საათია ვაშენებ, საათნახევარია ამ სახლს ვაშენებ. იმდენი პიკექსი დავკარგე, იმდენი რამე, რავი. და ასე გამოიყურება ის. ეს ფანჯარა. აგერ დიდი არაფერია. აგერ ავაშენე storage room-ი და აგერ გვაქვს ჩვენი საძინებელი. ვა, ჩემი ეს ფანჯრებიც იმდენი ხანი ვაშენე, იმდენი ხანი, ბიჭო. იმდენი ხანი, თან ნახეთ. ეს ფერმას გადაიხურა. ნახე სადაა ბიჭო. აგერ ნახეთ რა ვქნა. და ეხლა სულ უნდა მოვათვინიეროთ. წავედით. აუ მაგარი დავიღალე ძმა. ისე დავიღალე, ისე. მე სახლის შენებით ისე დავიღალე. ეხლა ცუგა მოვითვინიეროთ. ეს ოთხი ძვალი გავჩითე storage თურმე. მიდი. ცუგა! ცუგა! ჩემი პატარა ცუგა! ძაღლის თვისაც ავაშენებ მერე სახლს. წამო ცუგა, გშია? აჰა, წამო, წამო, სახლში დროზე წამოდი. ცუგა მოვათვინიერეთ. და წერთ კომენტარებში რა დავარქვა, ავღოთ დევ თაგი უნდა ვიპოვო და ხო. აგერ სენდი რო ავიღე, ხო რა. ნუ მოკლედ დღეს ბევრი ვმუშავე ძალიან. ცუგა! მოდი, მოდი, აგერ შემოდი, აგერ. მოდი, მოდი. მოდი. აი ეს. მოდი იქ ადი. ეს. ცუგა. ცუგა მოვათვინიერეთ. რა მაგარია. Best friends forever. მოკლედ დღეისათვის სულ ეს იყო. იმედი მაქვს მოგეწონათ.